რა მანქანის შეთავაზებაა? ახლა გოგონებს უნდა ვაჩვენო. ხო. გოგო, მერე ვიყიდოთ, ახლა რა საჭიროა? კაი გოგო, ეხლა ესე უცებ კი არ გაიყიდება მართლა ეხლა. გოგო, რო გაიყიდოს მერე რა ვქნათ? ისედაც დეფიციტშია ხოლმე და. ნია, ნია, შეხედე რა მაგარი ბილეთები ვიპოვე. აუ, მერე მანახე, ეხლა არ ცალია. ტასას ველაპარაკები ვიყიდოთ თუ არა ახალი საჩუქარი. აუ, საჩუქაროა, მერე შეიძლება გაიყიდოს. ძალიან კარგ ფასად ვნახე ბილეთები. თანაც სისხია და კარგია რა. კარგი ტყეებია და მინდვრები. ეგზოტიკური ადგილებია. სასტუმრო ისე იაფად ვნახე, ხვალვე უნდა წავიდეთ. დაიცა, ისე კი დამაინტერესა. ტასო, მოდი გავარკვიოთ ეს ბილეთების საქმე. კარგი, უკვე მოვდივარ. აი მეც მოვედი. კარგია რომ მოგვიწევი ბილეთებს უკვე ვყიდულობთ. მართლაც კარგი რაღაც ყოფილა, ხო იცი შენ ისე? აი ჩემი პასპორტიც მოვიტანე. გავაფორმოთ ჩემთვისაც ბილეთი. კარგი, ლიკა შენს ბილეთსაც გააფორმებს. ისე კი მოსაღამოდა, უკვე დაძინების დროა. ხო, გოგონებო, დავიძინოთ. ხვალ ადრე ვარ რასადგომი. ხო, ხვალ ბიჭებსაც უნდა შევხვდეთ. ვა, გოგოებო, უკვე გაიღვიძეთ? ხო, თან მთელი ღამე ძალიან ცუდად მეძინა. გოგო, იცი რა გამახსენდა? მგონი შენ ნიკასთვის ბილეთი არ გიყიდია. და იცი, საერთოდ ნიკა მოდის? ხო, გოგო, გუშინვე არ გვითხრა? ვაიმე. გოგონებო, ბილეთი აღარ არის. რა? აბა ნიკა? არადა, უკვე ყველა გამზადებულები არიან. აუ, არ ვიცი რა ვქნა. დაიცა, აბა ნახე მომდევნო დღეებში ფრენა. ხო, იქნებ რამოდენიმე დღით გვიან მაინც გამოფრინდეს. ხო, ახლავე ვნახავ. გოგოებო, გოგოებო, ვიპოვნე. ჩვენ რო გაფრინდებით, ორი დღის შემდეგ გამოფრინდება ნიკა. ხო, მაინც კარგია, რომ სულ აქ არ დარჩა. ისე კი ეწყინება რომ დაგვავიწყდა, მაგრამ არა უშავს. არა, არ ეწყინება. ეგ ჩვენი მეგობარია. ალო ნიკა, როგორ ხარ, რა შვები? ჩვენ გოგოები ერთად ვართ და სადმე ხო არ შევხვდეთ? კარგი, მოვალთ სპორტ დარბაზში. ვა, გოგოებო, როგორ ხართ? კარგად ბიჭებო, თქვენ როგორ ხართ? ჩვენც კარგად, აბა გითხარით რა მოგზაურობა აიტეხეთ? ბილეთები იყო იაფად და რატომაც არა? ხო, მიყვარს ეგეთი ადგილები, კარგია. ნიკა, რაღაც უნდა გითხრათ. საკმარისი ბილეთები არ იყო და ორი დღით გვიან მოგიწევს გამოფრენა. კარგი, არა უშავს, თქვენ მაგაზე არ იდარდოთ. მთავარია მერე ერთად ვიქნებით. კარგი, მაშინ ჩვენ წავედით, მოემზადეთ, ხვალ მივფრინავთ. გოგონებო, ძალიან ცუდი რამ მოხდა. რა მოხდა ლიკა? ჩემი პასპორტი!.